მე ვარ თამარ დემეტრაშვილი, ჟურნალისტიკაში ვარ 20 წელი. ჩემი ზედმეტი სახელი სტუდენტობიდან მოყოლებული არის კნაჭა. აბა ძალიან გამხარიობა რამიტომ შემარქვეს და შემრჩა წლების განმავლობაში სახელს პრაქტიკულად ჩემს ამეგობრებში არ არის განმეძახის. ჩემი ხასიათის ასე ვთქვათ გამოკვეთილი შტრიხი, რასაც ვეტყოდი, ალბათ უფრო არის ემოციურობა. ძალიან ემოციურად უდგები ხოლმე ყველაფერს. ეს ემოციური ხასიათი ნიშნის თქო ცოტა ძალიან ისეთი ნათქვამი იქნება. მაგრამ გარკვეულწილად კი შეიძლება და სულ ვცდილობ ხოლმე რომ მოვთოკო ხანდახან აი უცებ გვიწევს ისეთი ცუდი ამის გამოცხადება და ეს ძალიან მოქმედებს ხოლმე და ვცდილობ რომ ეს ჩემი რაღაც ეს გავთიშო. იმიტომ რომ ჩემი ემოცია არავის არ აინტერესებს. მაყურებელს უნდა ახალი ამბის მოსმენა ინფორმაციის, ამიტომ მიწევს კონტროლი ამ ყველაფერს უკვე ეთერს. ხშირად ყოფილა ხოლმე ეგეთ შემთხვევა, რომ ისე როგორ ვისხარ და ეკრანზე როგორ არ გეტყობა. აი ეს უთქვამთ. არა და ყოფილა შემთხვევა, რომ აი იმ დროს ისევ ნერვიულობ და ისე ის რო არ ვიცი და ნუ საერთოდ არ გეტყობოდა მეუბნებიან. ალბათ არის რაღაცა. ამ წლებთან ერთად ალბათ ეს გამომუშავდა გარკვეულწილად, რომ როგორც ცირთობა კამერა, იქ ის ემოციური ნაწილი იკეტება და ჩვენ აწყვეტი მოყვებას მხოლოდ ფაქტს და ამბავს. თუნდაც მძიმე იყოს ეს. ჩემთვის მამოძრავებელი, ძალა, ასე ვთქვათ და სტიმული იმისა, რომ ეს საქმე ვაკეთო, არის ჩემი ოჯახი და იმ საქმის სიყვარული, რასაც ვაკეთებ. ეს არის ძალიან დიდი სიამოვნება. შემიძლია გავიხსენო პირველი, ასე ვთქვათ, ჩართვა, როდესაც ეკრანზე გამოვჩნდი. აი მახსოვს, რომ გული აქ კიდევ გადა, აი აქ სადღაც აქ ფეთქავდა. და დღემდე ესეა. ის, რა თქმა უნდა, ისეთი ძაფრი, სიმძაფრით აღარ არის ეს განცდა, რაღაცებს ეჩვევა ადამიანი და უფრო მეტ სიამოვნებას იღებს მუშაობის პროცესით, მაგრამ აი პირველი განცდა გული აი აქ ფეთქავდა. ნერვიულობით. არ ვიცი რამდენად გამიმართლებს. და მე მომიწევს ამის გაკეთება. მაგრამ ძალიან სიამოვნებით გამოვაცხადებდი. როგორ აღდგა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა ახალგორიდან. ფორმულაში მოხვდი, იწყებოდა და აი საფუძველი ეყრებოდა. ძალიან საინტერესოა იმ პროცესის თვალისდევნება, როგორ იდგმება პირველი ნაბიჯები, როგორ ეყრება საფუძველი, როგორ შენდება და მე უკვე ეს ყველაფერი უკვე ჩანს ეკრანზე და ამას ყველაფერს ხედავს მაყურებელი და ეს არის ძალიან საინტერესო. და ჩემთვის ეხა ამ ეტაპზე შეიძლება ვთქვა, რომ ვინაიდან მე ვთქვა სპეციფიურად სხვა მიმართულებით მუშაობდი, ეს რასაც ახლა მე ფორმულაზე ვაკეთებ, ეს არის ახალი ჩემთვის პოლიტიკური ამბების გაშუქება. და ძალიან საინტერესო. მით უმეტეს იმ ფონზე, როცა ასეთი საინტერესო პროცესები მიმდინარეობს ქვეყანაში. ჩემი შინაგანი განწყობა და სამოქალაქო პოზიცია, ასე ვთქვათ, სრულად იკვეთება იმ მიმართულებასთან, რაც აქვს ამ ტელევიზიას. და მინდა ვთქვა გულწრფელად, რომ ძალიან ემოციური კომფორტია ეს.